მოგესალმებით. დღეს ბევრ საინტერესო ქართულ საფეხბურთო სიახლეს შევეხებით. სანამ დავიწყებთ, აუცილებლად დაალიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა არხს დაეხმაროთ განვითარებაში. ავიდეთ 500 ლაიქზე. მადლობა. 40 წლის კრიშტიანო რონალდუ სეზონის ბოლოს საუდის არაბეთიდან წასვლას და ევროპაში დაბრუნებას გეგმავს. ევროპული მედიის ინფორმაციით, დიდი შანსია პორტუგალიელის სუპერვარსკვლავი სამშობლოში დაბრუნდეს და კარიერა სპორტინგის რიგებში დაასრულოს. შეგახსენებთ, რომ ზაფხულში სპორტინგს გიორგი ქოჩორაშვილი შეუერთდება. ასე რომ დიდი შანსია ქოჩორაშვილმა ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელთან ერთად ითამაშოს. ბოლო დღეებში უცხოურ მედიაში გიორგი მიქაუტაძის იუვენტუსში შესაძლო ტრანსფერთან დაკავშირებით საუბარი გაძლიერდა. ერთ-ერთი გავლენიანი გამოცემა იუწყება, რომ იუვენტუსმა ჟორჟის შესაძენად პირველი ნაბიჯი უკვე გადადგა. იუვენტუსმა ლიონს ჟორჟის შესახებ მიმართა და მისი ინფორმაცია მოითხოვა. როგორც ცნობილია, ლიონმა მიქაუტაძის სანაცვლოდ 45 მილიონი ევრო მოსთხოვა. წყაროს ცნობით, მიუხედავად იმისა, რომ გიორგი უკვე გუნდში პირველი ფორვარდია და საოცარ მორმაშია, შესაძლოა ქართველმა გუნდი მაინც დატოვოს. ამის მიზეზი კი ლიონის ფინანსური პრობლემებია და 45 მილიონი ევრო მათთვის საკმაოდ მომგებიანად ჟღერს. როგორც მოგეხსენებათ, პარი სენ-ჟერმენმა საფრანგეთის თასის ფინალში რეიმსი დაამარცხა. აღსანიშნავია, რომ გაირკვა ლიონის და გიორგი მიქაუტაძის საქმეც. მოგეხსენებათ, ლიონმა ლიგა 1-ის გათამაშება მე-6 პოზიციაზე დაასრულა და წესით კონფერენს ლიგაზე უნდა გასულიყო. თუმცა პარიზელებმა თასის მოგებით ლიონს ევროპა ლიგის საგზური მოუტანა. თუ ჟორჟი ლიონში დარჩა, ის მომავალ სეზონში ევროპა ლიგაზე ითამაშებს. ნაპოლი იტალიის ჩემპიონი გახდა. როგორც მოგეხსენებათ, შეცვლილი რეგლამენტის მიხედვით, ხვიჩა კვარაცხელია ნაპოლიში გატარებული ნახევარი სეზონის მიუხედავად სერია A-ს საჩემპიონო მედალს ვერ მიიღებს. რა თქმა უნდა, ყველა ხვდება, რომ ქართველი ამ ჯილდოს იმსახურებდა. ამ სეზონში სანამ კვარა პარიზელებს შეუერთდებოდა, ნაპოლის 3 ქულა რამდენჯერმე პირადად მოუტანა. აქვე შეგახსენებთ, რომ ნაპოლიმ მილანის ინტერს მხოლოდ 1 ქულით აჯობა და რომ არა ხვიჩას მოტანილი ქულები შესაძლოა იტალიას სხვა ჩემპიონო ჰყოლოდა. როგორც მოგეხსენებათ, ჩემპიონთა ლიგის ფინალის შემდეგ PSG მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატზე იასპარეზებს. ტურნირი ახალი ფორმატით პირველად ტარდება და საინტერესოა თუ როგორი გამოვა. ფავორიტები, რა თქმა უნდა, ევროპული კლუბები იქნებიან. გთავაზობთ ხვიჩა კვარაცხელიასა და თავისი გუნდის განრიგს ამ ჩემპიონატზე. პირველ ტურში 15 ივნისს PSG ატლეტიკოს დაუპირისპირდება. მეორე ტურში 20 ივნისს PSG ბოტაფოგოს შეხვდება. მესამე ტურში კი 23 ივნისს PSG სიეტლსის დაუპირისპირდება. შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ ტურნირის გამო კვარა ივნისში ნაკრებს ვერ დაეხმარება. ერთ-ერთი ფრანგული გამოცემამ სენტ-ეტიენთან დაკავშირებით ახალ ინფორმაციას ავრცელებს. წყაროს ცნობით, ქართველი შემტევის დამატების სურვილს სტრასბურგი გამოხატავს. თუმცა მედიაში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, კლუბის ხელმძღვანელობა ზურიკოს ტრანსფერის წინააღმდეგია. იწერება, რომ ლიგა 2-ში დაქვეითებული სენტ-ეტიენის მფლობელის სურვილი ზურიკო დავითაშვილის შენარჩუნებაა, რათა უმაღლეს დივიზიონში დაბრუნება მოახერხონ. თავის მხრივ, დიდ ინტერესით უყურებენ ქართველ შემტევს სხვა კლუბებიც, რომელთა სურვილი 24 წლის შემტევის გადაბირებაა. ინგლისურ მედიაში იწერება, რომ ლესტერ სიტი გიორგი ჩაკვეტაძის გადაბირებას განიხილავს. ლესტერმა პრემიერ ლიგა დატოვა და მომავალ სეზონს ჩემპიონშიპში დაიწყებს. გუნდში ცვლილებები მოსალოდნელია. დამატების ერთ-ერთი მთავარი კანდიდატი კი ჩაკვეტაძეა. საქართველოს ნაკრების ნახევარმცველმა მიმდინარე სეზონი უოტფორდში ჩაატარა და თავის სტაბილური თამაშითა და შედეგიანობით გამოიჩინა. 10-იანის პოზიციაზე ის ერთ-ერთი მთავარი ალტერნატივაა და მისი დამატება ლესტერისთვის ძალზე პერსპექტიულად ფასდება. ჩაკვეტაძე გასულ სეზონში უოტფორდის ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშე იყო. ტრაუმამდე, რომელიც სეზონის ბოლოს მიიღო, გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გახდელდა. ბრიტანული გამოცემების შეფასებით მისი არყოფნა გუნდს ძვირად დაუჭდა. ქართველი შემტევის სისწრაფითა და ტექნიკით ჩემპიონშიპის ერთ-ერთ ყველაზე სახიფათო მოთამაშედ ჩამოყალიბდა. მისი დაინტერესებულია პრემიერ ლიგის კლუბებიც, თუმცა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ერთ-ერთი ბრიტანული გამოცემა იუწყება, რომ ნოტინგემს მომავალ სეზონისთვის კიდევ უფრო გაძლიერება დასჭირდება და გუნდი ზაფხულის სატრანსფერო ფანჯარაზე სწორედ ამას შეეცდება. წყარომ ნოტინგემელთა 5 სავარაუდო ტრანსფერს ასახელებს. ჩვენ და სასიხარულო სიაში ემპოლის ქართველი მცველი საბა გოგლიჩიძეც მოხვდა, რომელსაც იტალიიდანაც არაერთი მსურველი ყავს. გოგლიჩიძემ ამ სეზონში 32 მატჩი ჩაატარა და მის მიმართ ინტერესი მილანს, იუვენტუსს, რომასა და ინტერს აქვთ. შეიძლება თუ არა ფორესტმა 20 წლის ფეხბურთელი შეიძინოს. შესაძლოა ქართველის ტრანსფერი შედგეს. ჯერჯერობით უცნობია, აკვირდება თუ არა გუნდის საბას, თუმცა თუ ბრიტანულ მედიაში წერენ, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ინტერესი კლუბშიც აქვთ. დღეისთვის სულ ეს იყო, აუცილებლად დაალიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა არხს დაეხმაროთ განვითარებაში. ავიდეთ 500 ლაიქზე. მადლობა.